გვყავს სამი პროფესიონალი მეიქაპერები და სამი მოდელი. და ასევე ჩვენ გვყავს წამყვანი შევეგებო! როგორც მივხვდით, ბიჭები გაგვიკეთებენ მეიქაპს. ჩვენ ამისთვის მზად ვართ. მე დღეს ძალიან მკაცრად შევაფასებ ჩვენი სტილისტების ნამუშევრებს და ახლა კი გაგაცნობ ჩვენი ჩელენჯის პირობებს. გოგოები პირველ რიგში ჩამოიცნებენ აბატოკებს. შემდეგ მოდელებს გაუკეთებენ ნიღბებს. ლიმონი, ლიმონი, კი მიჩვენია. კი მიჩვენია. გადავრჩებით? იმედია. ვნახოთ ეგ ჩვენზეა დამოკიდებული. ეხ გოგოებო, მე ცოდებით. მადლობა ნიკოლას შენ. აი და უი. განწირული ხარ. ანუ მოვაკეთე. სპაიდერმენ -1. კი არა. უნდა ისცოდე. მე უბრალოდ აღარ ავაკეთე, ავაკეთე. საერთოდ არ გაგაკეთებული ბიჭო. ყველაზე კარგად იმენა მე გავუკეთე. ეგ რა არის? იმან ვაფშე არ იცი. იმედია მართლა გადარჩება. ნიღბებს სჭირდებათ დრო, ამიტომაც რომ არ მოიწყინონ რაღაც სიმღერა იმღერეთ. მე ვირჩევ შენზე ფიქრებს, ლაბირინთი ვიგზავს. ვიმღერებ მე შენთვის სიმღერებს და შენთვის გავათბობ ხმას. შენ სულად გიყვარს შეგრძნება რომ მაქვს, აი გეგონება 100 წლის ხარ და კანი გძვრება თუ რაღაც ეგეთი ძალიან სეშინიერება. მართლაც. ხო, ხო, ანუ გასაკვირია უფრო უარესი. შემდეგი ჩელენჯი ამათ რო გავუკვეთოთ რამე არა? სამაგიოროს გადაგიღეთ. არა, მადლობა, მადლობა შენ. აი, მშვენივრად გაუკეთეთ. ნიღბების მოხსნის დროა. მზად ხართ? რა თქმა უნდა. ჯობია? ჰა. ძალიან. არ არის ბევრი. აი ესე უყურე, გამოწე. ეგრე, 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 ეგრე და ცხოველი. ისე წავედი. ეგეთი რაღაც არ ქნა გაიგე? ესე როგორ უნდა წაისვა? აი უკვე ძალიან მაგარია ხო ხედავ. საერთოდ არა. ნახე. აქა და შუგზეც? ხო, ლამაზად უნდა ვიყო და გუნდი არა. კანის ფერი არის მაინც. ბატონო წამყვან. დიახ. შეიძლება აღნიშნოთ როგორ მიკეთებს და როგორ მირტყამს. არ და რა ვიცი, ერთი სიტყვით, არა, ერთი წინადადებით გეტყვი. ან ბაი ხო ძალიან ხდება. ძალიან ბევრი მანდარინი გიჭემია ცუდად გასა. ანა მარია რუჯის არ ძალიან ყვითელი ხარ ანა მარია. იმენა რუჯი აქვს. არა და უფრო კაი არ არის აი. მე როგორ გამოვიყურები? ემილი შემახედე? შენ ფერწესული ადამიანი. დაბალი გემოგლობინი მაქვს. არა, შენიც ცუდია, იმან კიდე კარგად გაკეთე. აი არა. ყოჩაღ ლაზარე ყოჩაღ. მაინც მაგრამ მოიგებ მირტყამ. და შენ ჯიში შეუცვალე. არა, აი იმენა თეთრია ეს ძალიან. რა, შენ გონია პომიდორები. შეყეფილი არ ხარ? ეს შავია. კაი, წამო შემდეგი ავირჩევ. არა. საწყარი გოგოები. არ გამოიჩინა. იმენა იბჭვავ, აი ნახე, მოგებული მაქვს. არ იცი კარგად. ჩვეულებრივ არა, არც გაბედო მეტი არ წამისვა. სო. ამის გაკეთებას მინდა გადავანაწილოთ მაინც. გეუბნები, ყველაზე მაგარი მე ვარ. მინდა გითხრათ, რომ ყველაზე კარგად ჯერ ლაზარეს გამოსდის. ძალიან საინტერესო პროცესია. აღიარე, ისეთ ლამაზია საკეშლო შეხედება მომკლავს. გადავალთ შემდეგ ეტაპზე. კაი. აუ, მაშინ არ მირთა. ეს წავსვი და მერე ეს წაისვი. ხო, კი, როგორ. ამან ფრთხილად წავსვი. კი, ეგრე არა, ჯერ ამით. და დავჭე. აი მინე უკვე ძალიან მაგარია. ყველაზე მეტი ყიყინი და რაღაც ჩხუბი აი აქაა. არა, ეგ უნდა გადამეტანა არა და წესით. არა, უშავს ძალიან მაინც ძალიან მაგარია. ნახე? უბრალოდ კი არა. ჩვენი წამყვანი საშიშ კინოს გამოაგებოდა. აი ძალიან მაგარია ეს. წამყვანი მე ღამე დამესიზვრო. ანუ ნახე. უკვე ძალიან მაგარია. შო, კაი, შო ეხლა. აბა გამოიყიდე. ვაი მიანა და მერე ამ მაინც არ ჩანს. ღია ვარ. ღია ფერი რომ არ ჩანს კარგად. მოდი აი აქ კი არა, უშავს მაინც ასეთი მაკიაჟით გოგო რო შეგხვდეს ქუჩაში, მოგეწონებოდა? ძალიან. აი, თან ვინ გააკეთა, აღიარე? უნდა შეგეძლოს რა ეს. კაი. იმენა პიკასო ვარ რა, იმენა უნდა დახატო. ძალიან. ძალიან ლამაზია. ძალიან. აქ ხო არ უნდა წაუსვა. აი ექას უსვია. კარგით რა, გულს მიხეთქავთ. გადავედით. გადმოდით. დარწმუნებული ვარ, რომ წაგებული მაქვს. კაი, ესე იგი. ფენი? ხო, აი ეგრე თუ ცოტა წინ გამოწია თუ რა კაცი, ეგ ქენი ქენი მართლა. შო აი ძალიან მაგარია უკვე. ვაიმე საწყალი ემი. საწყალი ემი. ჰა, მიდი. ეხა იცი რა უნდა გაკეთო? მასე არა ისა გაკეთე და მორჩა. ეს რა? დრაკულა. გამოვასწორებ, მაგრამ ამის გამოსწორება შეუძლებელია. გამოიგებს. აუ ლაზარეზე აუ, გაჩე. ერთ ადგილას არ უნდა მაგდენი ბიჭო. ერთ ადგილას გაგვე ეს ყიზავს და მორჩა. შემიძლია გავაგრძელოთ. არა. სიკვდილი მირჩა. აი ჩემია, ჩემია, მე რომ გადი ბიჭო იქ. გაკეთებთ ტუშს. ეგ ტუშია? მე ის მეგონა ტუშის რაღაც. რა ტუში? ის ვარდისფერი როა. აა ეს ამის გაკეთება არ ვიცი და აი და რა ვიცი დანარჩენი იცოდი რა. გამომხედე. იმენა კინაღამ დაამღო რას უშვებოდი. უფრო კარგად რო დავინახო, რაც თქვენ გააკეთეთ, ვარცხნილობა შეუცვალოთ ან გამოუსწოროთ. კაი, მაშინ ეს მოვაზრე ჯერ. არა. ეხა დავაკვირდით, აი ეს დაიჭერთ მას. ეს დაატრიალა. აი რეზინა მე რა. ალექსანდრე. აი იმენა რა მაგარია იცი, იმენა სტილისტი ვარ რა. არა ჩემი. ალექსანდრე, ხო. უბრალოდ გაშლილი. ჩემი საწყალი ძმა. დავაკვირდით. აქ ალექსანდრეს კი არა, უკვე ღმერთს უნდა თქო დახმარება. აუ მტკივა თმა, ოღონდ ძმა ძმა. სტილისტებო, არ დაგავიწყდეთ, რომ თმის გაშლილ ფორმაშიც შეგიძლიათ დატოვოთ, ანუ გრძელი თმა აქვს და ცოტა რო შეჭრა შეიძლება. არც გაბედო. რატო? ახლა შეგიძლიათ გადაუღოთ ფოტოები. თქვენ ეს ფოტოები გამოგიჩნდებათ ეკრანზე და შეგიძლიათ ხმა მისცეთ თქვენ რჩეულ ულამაზეს მოდელს კომენტარის სახით. და ის მომენტი დადგა, როდესაც მე უნდა ავარჩიო გამარჯვებული ჩემი გადმოსახედიდან, მაგრამ უნდა აკომენტაროთ თქვენ თქვენი რჩეული. ანა მარიას ტუჩებია კარგად გაკეთებული. ემილიას ვარცხნილობა მომწონს. მარიამს ძალიან კარგად უსვია ტონალური. მაგრამ ჩემთვის მაინც გამარჯვებული იქნება ლაზარე! პატარა ინტერვიუ. რა ეთქვა იმ მოლოდინების, სანამ საკეშლი დაინახავ თქვენ თავს? ალექსანდრის მოკვლა. გასაგებია, თქვენი? მე მგონია რომ დავიმსგავსები თეთრ წითელ ლოყებიან ჩინელ გოგონას, რომელმაც შეიყარა მაკიაჟი, მაგრამ ლამაზად არა აქვს. თქვენ რას გვეტყვით? რა უნდა ვთქვა, გამარჯვებული ვარ. დიახ, აქ ხართ გამარჯვებული, მაგრამ ვნახოთ კომენტარებში გამარჯვებული იქნებით თუ არა. ახლა კი შეგიძლიათ თქვენი სილამაზის ნახვა. გამოიჩინე! გოგოებო, მზად ხართ? ეს სიყვარულია იმ მეგობრობის დასაწყისი, საწყისი. ის ამდენ ძვირფასია და შეუფასებელი, როგორც ოქროს საწმისი. მე ჩემს მეგობარს ავუხელ თვალს, გავუღებ კარს, ვაჩვენებ გზას, მე ერთგულების და სიყვარულის წამს.